ზოგადად, ალბათ ყველამ ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული სწრაფი სესხის აღება, რომელსაც ინგლისურად payday loans ეძახიან, სულაც არ არის ფულის სესხების ყველაზე ჭკვიანური გზა. ამ ტიპის სესხებს ხშირად ონლაინ სესხებსაც უწოდებენ, მიუხედავად იმისა, რომ მათი გაცემა მხოლოდ ინტერნეტით არ ხდება. ყველას გვსმენია, რომ სწრაფი სესხების გამცემი კომპანიები ძალიან დიდ საპროცენტო განაკვეთებს უწესებენ იმ ადამიანებს, რომლებსაც სასწრაფოდ სჭირდებათ ფული და სესხების სხვა საშუალებაც არ აქვთ. ამ ვიდეოში სურს ზოგადად ვისაუბროთ ამ ტიპის სესხებზე და ასევე გავაკეთოთ გარკვეული გამოთვლები, რათა გაჩვენოთ, თუ რეალურად რამდენად ზვირი გიჯდებათ ამგვარი სესხის აღება. განვიხილოთ შემდეგი მაგალითი. სასწრაფოდ მჭირდება ფულის, დაუშვათ, 500 ლარის სესხება. ზოგადად ამ ტიპის სესხებს ხშირად იმისთვის მიმართავენ, რომ შეძლონ ბინის ქირის, კომუნალური გადასახადების და სხვა აუცილებელი ვალდებულებების დაფარვა. მოკლედ, ამა თუ იმ მიზეზის გამო სურს 500 ლარის სესხება. და ცხადია, ბანკში არ მაქვს დაზუგილი ამ მოცულობის თანხა, თორემ არც მივაკითხავდი ეგრეთ წოდებულ სწრაფი სესხის გამცემ კომპანიას. რიგ შემთხვევებში ასეთი კომპანიები სულაც არ ითხოვენ ბევრ ინფორმაციას ჩემზე და ბევრ მათგანს შეიძლება დიდად არც ჩემი საკრედიტო ისტორია აინტერესებდეთ. სესხის დანიშნულებიდან გამომდინარე, როგორც ზემოთ ვახსენე, ინგლისურად მას payday, ანუ ხელფასამდე სესხს ეძახიან, ამგვარ კომპანიებს ძირითადად უნდა აინტერესებდეთ ჩემი ხელფასის ან სხვა შემოსავლის ოდენობა და მათი მიღების თარიღი. ზოგიერთ ქვეყანაში ასევე შესაძლოა მოითხოვონ ჩემი საბანკო ამონაწერი უკანასკნელი პერიოდისთვის. ეს ყველაფერი კი იმაში დასარწმუნებლად სჭირდებათ, რომ მემითითებულ თარიღში ნამდვილად ჩამერიცხება ხელფასი და რომ აუცილებლად დავაბრუნებ სესხად აღებულ 500 ლარს. შესაბამისად, მათ სურთ იცოდნენ, რომ მე მუშაობ და გარკვეული თანხა, მაგალითად 1500 ლარი, მერიცხება ყოველ თვე. ჩემი ხელფასის ჩარიცხვის დღე კი 500 ლარის სესხებიდან ორ კვირაშია. ჩემი ხელფასის და ჩემს მიერ მიწოდებული სხვა ინფორმაციის საფუძველზე ერთ-ერთი ასეთი კომპანია მთავაზობს 500 ლარს და ითხოვს ჩემგან ხელშეკრულებაზე ხელის მოწერას, სადაც მითითებულია, რომ მთლიანობაში გადავიხდი, ანუ დავაბრუნებ არა 500 ლარს, არამედ მაგალითისთვის ყოველ ნასესხებ 100 ლარზე 15 ლარს. ერთი შეხედვით შეიძლება მითხრათ, რომ 15 ლარი, ანუ 100-ის 15%, არც ისე ცუდია. ცხადია, ის აღემატება ქვეყანაში გავრცელებულ საპროცენტო განაკვეთებს, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ კომპანია 15%-ის გადახდას მხოლოდ და მხოლოდ ორი კვირით ჩემთვის ფულის სესხებისთვის ითხოვს, და ეს უკვე სხვა საქმეა. ამ ვიდეოს ბოლოსკენ გამოცდილებს გაჩვენებთ და ამ ყველაფერს წლიური საპროცენტო განაკვეთების ჭრილში განვიხილავთ. მაშასადამე, სესხულობ 500 ლარს ორი კვირით და ვიხდი 15 ლარს ყოველი ნასესხები 100 ლარისთვის. ჯამში გადასახდელი თანხის მისაღებად 500 ლარს დავუმატებ 15-ისა და 5-ის ნამრალს, ანუ 75 ლარს, და მივიღებ 575 ლარს. კიდევ ერთხელ, ცხადია, რომ ბანკში ჩემს ანგარიშზე ამ მომენტში თანხა არ მაქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში არც მომინდომებდი ეგრეთ წოდებული სწრაფი სესხის აღებას. სწორედ ამიტომაც ხელშეკრულებაში ვუთითებ, რომ ვალს დღეიდან ორ კვირაში დავფარავ, ანუ დღეს თუ თქვათ 2016 წლის 1 იანვარია, დაფარვის თარიღად 14 იანვარს მიუთითებ. ხელშეკრულებაში ასევე მითითებული იქნება ჩემი ხელმოწერა, სესხის ტიპი, სესხის მოცულობა და ასე შემდეგ. ცხადია, როდესაც სესხის დაფარვის დღე მოვა, მე მომიწევს 575 ლარის სრულად გადახდა. ალბათ ხვდებით, რომ ეს ერთობრისკიანი გარიგებაა თვითონ სესხის გამცემი კომპანიისთვის. ხშირად მათ ისეთ ადამიანებთან უწევთ შეხება, რომლებსაც არ აქვთ კარგი საკრედიტო ისტორია, ვერ ახერხებენ პირადი ფინანსების სათანადოდ მართვას და ვისთვისაც ამ ტიპის სესხის აღება პრაქტიკულად ერთადერთი გამოსავალია. შესაბამისად, ამ ტიპის სესხების გამცემი კომპანიის მიზანია სესხის დაფარვის ვადა მოარგოს იმავე თარიღს, როცა მსესხებელს ხელფასი ჩაერიცხება, რათა პირველ რიგში სწორედ თავად მიიღოს კუთვნილი თანხა. ანუ სანამ სესხებელი სხვა ვალდებულებებს დაფარავს, მაგალითად გადაიხდის ბინის ქირას და კომუნალურ გადასახადებს, ან თუნდაც საკვებს შეიძენს. თუმცა, მხოლოდ გადახდის თარიღის არჩევა არაა ხოლმე საკმარისი და მსესხებლებს მაინც უჭერთ სხვა ვალდებულებებზე წინ ამ სესხის გასტუმრება მოახდინონ. და სწორედ ამიტომ, ანუ სესხის არ გადახდის რისკის საპასუხოდ, ამგვარი კომპანიები მაღალ საპროცენტო განაკვეთებს აწესებენ. ამ ვიდეოს დასაწყისშიც სწორედ ამაზე საუბრობდით. ზოგადად, არც თუ ისე ჭკვიანური აზრია ამ ტიპის სესხებით სარგებლობა.
გავიხსენოთ, რომ ჩემს სესხლზე მიწევს 15%-ის გადახდა, არაწლიურად, არამედ ყოველ ორ კვირაში. შესაბამისად, მოდი ახლა განვიხილოთ ეს მაგალითი წლიური საპროცენტო განაკვეთის ჭრილში. როგორც უკვე აღვნიშნეთ, 15 ლარი ყოველ 100 ლარზე, ეს რეალურად 115%-ია, რომელიც სესხლზე ყოველ ორ კვირაში ერთხელ მერიცხება. ზოგადად, ამ ტიპის სესხლი შეიძლება უფრო ნაკლები, ან მეტი ვადითაც გასცენ. საშუალო ვადიანობა კი ერთი თვეა. მოდი გამოვითვალოთ წლიური საპროცენტო განაკვეთი. ამისთვის ავიღოთ 15% და გავამრავლოთ წელიწადში პროცენტის დარიცხვის პერიოდების, ანუ ორკვირიანი პერიოდების რაოდენობაზე. წელიწადში 52 კვირა გვაქვს, მაგრამ ჩვენს მაგალითში პროცენტი ყოველ ორ კვირაში მერიცხება. შესაბამისად, 15%-ს გავამრავლებ არა 52-ზე, არამედ 26-ზე, რადგანაც წელიწადში 26 ორკვირიანი პერიოდია. როდესაც 15-ს გავამრავლებთ 26-ზე, და მოდი ამისთვის კალკულატორი მოვიშველიოთ, მივიღებთ 390%. გამოდის, რომ წლიური საპროცენტო განაკვეთი 390%-ია. და თუ კი თქვენ აქამდე ფიქრობდით, რომ საკრედიტო ბარათებსა და ჩვეულებრივ სესხებზე მაღალი პროცენტი გერიცხებოდათ, ჩვენს მიერ მიღებული 390%-იანი საპროცენტო განაკვეთი მათ ბევრად აღემატება. შეგახსენებთ, რომ ეს არის წლიური საპროცენტო განაკვეთი გამოთვლილი პროცენტის დარიცხვის მარტივი მეთოდით. ანუ ჩვენ 15 მარტივად გავამრავლეთ 26-ზე. ეს არ არის წლიური ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. ეფექტური განაკვეთი ცხადია კიდევ უფრო მაღალი იქნება, ვიდრე მარტივი მეთოდით დარიცხული პროცენტი, რომელიც ამასთან არ ითვალისწინებს არანაირ დამატებით საკომისიოსა და სხვა გადასახდელს. ალბათ ხსმენიათ ტერმინი მევახშე. წარსულში ვახში აღნიშნავდა ნებისმიერი ტიპის საპროცენტო განაკვეთს, მაგრამ თანამედროვე სამყაროში ის ასოცირდება არაადეკვატურად, არაგონივრულად მაღალ საპროცენტო განაკვეთებთან. საქართველოში ეგრეთ წოდებული სწრაფი სესხების საქმიანობა მევახშეობის ერთ-ერთი სახეობაა, და მიუხედავად იმისა, რომ ამგვარ სესხებზე დაწესებული საპროცენტო განაკვეთები ერთი შეხედვით არც ისე მაღალია, რეალურად უნდა გაითვალისწინოთ, რომ ის საპროცენტო განაკვეთები, რომლებსაც რეკლამებით ვისმენთ ამგვარი კომპანიებიდან, არის არაწლიური საპროცენტო განაკვეთები, არამედ თვიური და ხშირად თვეზე კიდევ უფრო დაბალ პერიოდზე გათვლილი. და როდესაც ხდება ამ განაკვეთების გაწლიურება, მაშინ მართლაც არაგონივრულად მაღალ პროცენტს ვიღებთ. ამასთან, ამგვარ სესხებთან დაკავშირებული ხარჯები ხშირად ჯარიმებსაც გულისხმობს, რომლებიც გვეკისრება თუ კი დროულად არ დავფარავთ სესხს, ან თუ მოხდება სესხის გადავადება. ეს ჯარიმები ხშირად აღემატება კომერციული ბანკების მიერ დაწესებულ ჯარიმებს. ზოგიერთ ქვეყანაში კანონით გათვალისწინებულია წლიური პროცენტის მაქსიმალური ზღვარი, რომლის ზემოთაც ვერც ერთი სესხის გამცემი სუბიექტი ვერ დააწესებს საპროცენტო განაკვეთს. ზოგადად კი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ადამიანები ვერ შეთანხმდნენ, თუ კონკრეტულად რა რიცხვი წარმოადგენს წლიური საპროცენტო განაკვეთის მაქსიმალურ გონივრულ ზღვარს, ალბათ ყველანი ვთანხმდებით, რომ 390% ნამდვილად ძალიან მაღალი საპროცენტო განაკვეთია. დღევანდელ გაკვეთილში მიღებული შედეგი ცხადყოფს ეგრეთ წოდებული ონლაინ სესხების უარყოფით მხარეებს. ამიტომ ლოგიკური იქნებოდა, თუ კი მათი გამოყენებისგან თავს შევიკავებდით.